მოგესალმები, ჩემო მეგობრებო, ორქიდეუმანებო და არამხოლოდ. ჩვენ ვაგრძელებთ ვიდეოთა სერიას ორქიდეების გადარგვის შესახებ და ამ ჩემ სტუმარს თქვენ უკვე იცნობთ წინა ვიდეოდან. ეს არის ორქიდეა, რომელიც 2 წელიწადია მიწაში ზის, რომელიც აქტიურად ყვავილობდა, ჯამთელად გამოიყურებოდა, გამოიყურება დღესაც. ყავდა შვილიკოები, შვილიკოები მოვაცილეთ, ისინი განაგრძობენ დამოუკიდებლად არსებობას და ჩვენი ამოცანა დღეს გადავრგათ ეს ორქიდეა. ოდნავ მოყანყალებულ მდგომარეობაშია და ფესვები, რომელიც მიწის ზედაპირთან ახლოს აქვს, არის უკვე როგორც ვიზუალური და თვალიერებიდან ჩანს უკვე დაავადებული და გამომშრალი. ჩვენი დღევანდელი ვიდეო შეეხება ორქიდეის ამოღებას, ოღონდ ამ შემთხვევაში ამოღებას მიწიდან. მეგობრებო, თქვენთან ერთად ამოვიღებ ამ ორქიდეას და ჯერ არ ვიცი რა დამხდება. რამ მდგომარეობაში დამხვდება მცენარე. აქვე მინდა საკმაოდ გავრცელებულ შეკითხვას, შეიძლება თუ არ შეიძლება ფალენოფსისის, მე ხომ ხედველობაში მოქვს ფალენოფსისი, რადგან ჩვენი სტუმარიც არის ფალენოფსისი, ფალენოფსისის გადატანა მიწაში. ამ თემასთან დაკავშირებით ძალიან ხშირად მიდის დებატები და მე უბრალოდ მინდა ჩემი მოსაზრება გაგანდოთ. ჩემი პასუხი არის შემდეგი. ეს არის ძალიან ძალიან სარისკო საქმე. და რატო? ფალენოფსისი ეს არის ის ორქიდეა, რომელიც წარმოადგენს ეპიფიტურ მცენარეთა ჯგუფს. ანუ ეს არის მცენარე, რომელიც იზრდება ფაქტიურად ჰაერში და სამაგრად აქვს გამოყენებული ხე. შეიძლება ორქიდეამ გაძლოს მიწაში. საკმაოდ კარგ ფორმაშიც იყოს, ეს არის ერთი კონკრეტული მაგალითი, ყვაო და შვილიკოებიც კი გამოიზარდა, რადგან თვითონ მიწა საკმაოდ მდიდარი არის, აქტიური, საკვები ნივთიერებებით, მინერალებით და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და რა თქმა უნდა ეს ყველაფერი ძალიან კარგია ორქიდეისათვის, მაგრამ მიუხედავად იმისა, რომ მოკლევადიან პერსპექტივაში მცენარე თავს გრძნობს კარგად, გრძელვადიან პერსპექტივაში შეიძლება ეს აღმოჩნდეს მისი დაღუპვის მიზეზიც. ამ ორქიდეას ახლა საჰაერო ფესვები აქვს, იმიტომ რომ ეჭვი მაქვს, რომ მიწაში არსებული ფესვთა სისტემა უკვე გაფუჭებულია. ეს არის ჩემი ეჭვი, რამდენად გამართლებული, ამას ჩვენ ვნახავთ ერთად, როდესაც დავიწყებ ამ ორქიდეის მიწიდან ამოტანას. მაშასე ვიწყებ ოპერაციას ფალენოფსისის ამოტანა მიწის გრუნტიდან. შესაბამისად საჭიროა სოლიდური მომზადება. ყველაფერს ახლა თქვენ ხედავთ ეკრანზე: ფიტოსპორინი, პერეკისი, კარიცა, ძირა, ეს არის საფთიაქო ნახშირი, ხელთათმანები და ასე შემდეგ. და წინასწარ უკვე გავხსენი 1 ლიტრა ნადგამ წყალში ფიტოსპორინი, დოზირებაზე ოდნავ ნაკლები და უნდა დაველოდო მინიმუმ 1 საათი, რომ ამ ნივთიერებამ დაიწყოს აქტიური მოქმედება და გახდეს უკვე როგორც სამკურნალო საშუალება, პერიოდულად უნდა ხოლმე მორევა და როგორც თქვი მინიმუმ 1 საათი ველოდებით.
Ideas გაუმართლა ერთი რამით, რომ თავის ქერქიან ნათი იყო ჩადგმული აი ამ ქოთანში და ზემოდან იყო დამატებული მიწა, ამიტომაც არ გაფუჭდა კატასტროფულად, თუმცა ჩვენ ნახეთ წინაკადრში გაჩვენეთ თუ რამდენი ფესვი მოულბა ამ ორქიდეას, თუმცა საკმაოდ მდგრადი და ძლიერი იმუნოსისტემის აღმოჩნდა. ეხლა უბრალოდ აი ესეთ ქოთანში გადავიდანთ, ჩავგავთ. ჩვეულებრივ ვართ, ისე როგორც სხვა ვიდეოებში მაქვს მე ნაჩვენები, აქ ცალკე ჩარგვის პროცედურას არ გაჩვენებთ, უბრალოდ კადრს მიღმა შევავსებ ამ ქოთანს თქვენი ნებართვით. აი ასე დავასრულე ორქიდეას გადატანა გრუნტში. აქაც ვეცადე, რომ ყელი ღრმა და ჯამებლა და ქოთანი ყოფილიყო მსუბუქი და ბევრი საჰაერო ბალეშები ქონოდა. ჩვეულებრივი გრუნტია, ფიჭვის ქერქის ფაგნომი ნახშირი და ამ ორქიდეას განვათავსებ ნათელ ადგილას და შემდეგ უკვე ფესვების ზრდის პარალელურად შევავსებ ამ ქოთანს. ჯერჯერობით ესე დავტოვებ, კვებას არ მივცემ, მოვწყავ შესხურების გზით დაახლოებით ერთი კვირის შემდეგ და მერე ვნახოთ, როგორ განვითარდება ჩვენი მოვლენები. მოკლედ, ეს შესანიშნავი ორქიდეა საკმაოდ ჯამთელი და ძლიერი აღმოჩნდა და ეხლა გადავიტანეთ მიწიდან ორქიდეისათვის რეკომენდირებულ გრუნტში. მეგობრებო, აქ დაგემშვიდობებით. ძალიან მაინტერესებს თქვენი გამოცდილება ორქიდეას მიწაში გადატანის შესახებ. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რადგან როგორც მე ვიდეოს დასაწყისში აღნიშნე, საკმაოდ სარისკო საქმეა ეს ორქიდეა გადარჩა ძალიან კარგი, მაგრამ ეს არის ერთ-ერთი იშვიათი გამონაკლისი და ძალიან კარგია, რომ ასეთ შესანიშნავ ფორმაშია. დროებით ჩემო მეგობრებო, მდელი თქვენგან გამოხმაურებას, რეკომენდაციებს, რა თქმა უნდა შენიშნებს, არ დაგავიწყეთ ამ არხის გამოწერა, იმიტომ რომ ვიდეოები იქნება, გაგრძელდება და ამ ორქიდეასაც თქვენ იხილავთ მომავალში და რა თქმა უნდა ჩვენ შევეცდებით კიდევ ბევრი სხვა საინტერესო და აქტუალური თემა გითხრათ. ასევე არ დაგავიწყეთ, ეწვიოთ ძალიან კარგ ქართულენოვან საიტს ყვავილები.gr